თავს პოლიტიკოსად მიიჩნევთ? თავისთავად არ მიხარია ეს ამბავი. არერთხელ დასახელებულ ხართ შესაძლო კანდიდატურად პრემიერის პოზიციაზე. გიფიქრიათ ამაზე საერთოდ? Ვფიქრობ, რომ უნდა იცოდე ის ადგილი, დაბრუნების წერტილი, რაც ავიაციაში არის. არსებობს ჯანდაცვის სისტემის განვითარების გრძელვადიანი გეგმა. ავადმყოფობა აღარიბებს და სიღარიბე აავადებს. ივანე შულთან შეხება გაქვთ დღემდე? მე არც ერთი პარტიის წევრი არა ვარ და არ ვნანობ სხვათა შორის ამას. ძალიან ბევრისთვის მომიწია უარის თქმა და ბევრი ნაწყენი დავტოვე. მინიმუმ ალბათ ერთი თვე გადაბნულად ვიძინებ ამის მერე. Тетри халатис чатсма да екимобо генатребат.